როგორ თუ რას უნდა აპირებდე? 17 წლის მუწუკა ბიჭი ხო არა ხარ, ექვსი თვე რო ინერვიულო და ბოლოს გამოუტყდე სიყვარულში. აბა. დასრული ადამიანი ხარ, დღესვე უნდა გაარკვიო სიტუაცია. დღესვე? აბა. ეგება ხვალა ბიჭო. არა, ძმაო, ხვალ გამოვა. რატო? როგორ და იქნება ამ საღამოს მე დაგესიზმო, ძმაო და მე შეგიყვარდე. გვინდა ეგეთი რაღაცეები? აბა. გოგოს ეგრევე უნდა უთხრა პირში, რასაც ფიქრობ იმაზე. თუ რამეა აქა ვართ მე და ალეკო. გაი ბიჭო, შენ ეგრე ადვილი გონია, ეგრევე მიხვიდე და უთხრა ეგა. თუ წმა ხარ. მერე ვინ გეუბნება რომ ადვილია? ჩვენ რისთვისა ვარ შექმნილები შენს ცხოვრებაში, აბა მითხარი. დავჯდეთ სანამ მოსულა ძმაო, დავგეგმოთ, მოვილაპარაკოთ, რაღაც შევიმუშაოთ და რამე გამოვა რა. მართლა. აბა? დავაი მერე ბიჭო. დავაი. მოდით აბა. მოვიდა. და ხო. დავბრძანდით. ანით. რა გჭირთ? შენი კარგად ყოფნა. ანი. რა? ზვიოს მიესალმე. ანი. რატომ? კარგი, მაშინ ზვიო შენ მიესალმე ანის. გამარჯობა ანი. ვაიმე. უპასუხე გოგო, ბიჭი რო გესალმება. გამარჯობა ზვიო. აა. კარგი, დაჯექით ბიჭებო. რა შემოგთავაზოთ, რას ინებებთ? სასმელს ხომ არ მიირთმევთ ანი? სულელები ხომ არ ხარ? რა გჭირს გამაგებინე? შენი კარგად ყოფნა ანი. მიირთვი. არაფერს არ მივირთმევ, სანამ არ მეტყვით რა გააფუჭეთ. ვიოლინო ხო არ დამიმტვრიეთ რა. რა ბიჭო რა გადარიეთ გოგოი რა ვქნა მე. შენ რა გოგო ჭამე კიდე რამე რა გჭირს? ზვიად. ეგრე რა. გოგონას ვაშლი გაუფთალე. რა თუნდა ბიჭო ამ ვაშლსა გათლაი? სულელები. ვაშლს გათლა არ უნდა. იქნებ გოგონას უნდა. რა? გათლა. არა გარტყა ბიჭო ეხლა აქედან ამას ყურე ერთი. ბიჭო რა გინდა? რა ხდება? არა ანი არაფერი რისი თქმა მინდოდა იცი მაგითა რომ ვაშლები იყოფიან ორ კატეგორიათა საერთოდ რა. რომლებიც ითლებიან და რომლებიც არა. ეხლა აი შაფრანი, ბროცკი, სინაპი არ ითლება, იმიტომ რომ თხელი კანი აქვს და დანარჩენსა სქელი კანი აქვს. ხო, რა საინტერესოა, რა საინტერესოა. განაგრძე, განაგრძე ზვიო. რა განვაგრძო? აი მაგალითად, როგორ კეთდება ვაშლის ჩირი ან კომპოტი. ძალიან საინტერესოა, გისმენთ ყურადღებით. რა ვიცი მე როგორ კეთდება ვაშლის ჩირი და კომპოტი, ბიჭო. ეგ გოგო რო უნდა მოიყვანო ცოლად და იმან უნდა იცოდეს ვაშლის ჩირი და კომპოტი როგორ კეთდება, ხო? შენ იცი ანი კომპოტისა და იმისა, ჩირის გაკეთება ვაშლისა. ანი რა შუაშია? დიახაც რომ შუაშია. რატომ? იმიტომ. აი ეგ ღამაკლია კომპოტები და ჩირები მაკეთებინოთ რა. არა კაც მაგას კი არავინ არ გთხოვს ეხლა. რატომაც არას თხოვს? მე მაგალითად არ მინდა, მაგრამ საერთოდ ზოგადად ხომ უნდა იცოდეს? უნდა იცოდეს. უნდა იცოდეს. რატო უნდა ვიცოდე? სოფელში რომ გათხოვდე? სოფელში რატო უნდა გათხოვდე? იქნებ სოფლელი ბიჭი შეგიყვარდა, მერე? აი რატო უნდა შევიყვარო სოფლელი ბიჭი? რას ქვია რატო უნდა შევიყვარო სოფლელი ბიჭი ვერ გავიგე? შენ რა გინდა ზვიო? რას ქვია რა მინდა გოგო? აი იმას ქვია რა გინდა მეთქი გეკითხები. რა მინდა და რა მინდა და მიყვარხარ შენ ჩემის გადაანგრეულო მიყვარხარ! ზოგი შეიძლება რაღაცაზე ამბობს რომ რატო და როგორაო, მაგრამ მე ხო ვიცი რომ რასაც ვგრძნობ და როგორც ვფიქრობ. სულ არ მაინტერესებს სხვები რას ფიქრობენ. მე ჩემი სათქმელი გითხარი. შენ რას იტყვი ან? მეც მიყვარხარ ზვიად. ეგ სიზმარი ყოფილა ბიჭო რა. აი! ალეკო! ზოზო! არა ხარ. რა მინდა და მიყვარხარ ჩემ ჩემის გადანგრეულო! გამოშტე, ის შეჩემა, რეებს ლაპარაკობ, დაჯექი რა. თავისით მოიმიგრა. ვიზე როცა ვლაპარაკობ? ვიზე და ანიზე. ანი არა ლეღვი. შენ რა ბიჭო ხო არა?.